Ahold, Alhas Yurmalis, Kenu Sabu Zaladze Mihweba, Amishesar Music Boxes, Makurables, Machine Movukavit, Rodisat Sardaider, Dostaba de Bistrezemum Rerali, Dalila Turzomia, Irtad Nahet, Kogonam Shesarchev, Concours Sepinal Chigaslan, Inits Nobilazes, Tanirtad Muaherha, Tasabalot, Gaimar Dragidets, Mumrali Romelits Partos Azogadoeban Project Tertier Chigaitsno, Oriatas Totmets, Al Sakartolos, Ertert, Wallace Prestigeul Musicalur Concours Setaratkens. Arner will love the Aporia Shiro Gorati Tai Malemitaro is Redad Gestro, Meuka, I'm Senaze, Uka concert is Dresuelo, the Vitalian, Imitor, Aertisulimak Rodis Rodis, Sikneva, Mind, Erasabstiton, Ola Perirazi Kreva, Tunats Ulisepi, Tunats Ice Camus Liberas, to make show it, and Zan Mindaro is all very Malem of the size and cut Dreves with three rice and Dada. Yurmalashi საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი წარმატება დუეტ ჯორჯიას უკავშირდება. Თუ ჯერ არ იცით, გეტყვით, რომ მათ გამარჯვებაში დიდი წვლილი ლელა წურწუმიამ და კახა მამულაშვილმა, იგივე მამულიჩამ შეიტანეს. Ამჯერად ნუცას გვერდით სწორედ ეს უკანასკნელები იქნებიან. ქართული შოუბიზის უცვლელი წვლილი გოგონაზე დიდი იმედებს ამყარებს. Მე და ჩემი პატარა ფსიხი მივდივართ 12-ში. 22-ში იწება და თუ არ გამოიმარჯოს, მე დავლევ ამის სიცხეს. Sami სიმღერა უკვე დაამტკიცეს, ბოლო ქართული შეგვიცვალეს, ეს არის ერთი Jesse James-ის პირველი სიმღერას. Მეორე სიმღერა იმღერა იქნება ქართული, რომელსაც შეასრულებს სოფო ხავაშთან ერთად დუეტში, ყვავილების ქვეყანა და მესამე სიმღერა არის Maya Kachkachishvili's In My Dreams. Ის რომ ნუცა თავისი საქმის მხეცია, ერთ-ერთიც არაერთხელ გვინახავს. გოგონა კონკურსისთვის მუხჩაუხრელად ემზადება და თავდაჯერებაც არაკლია. Რაც მთავარია, მის რეპერტუარში სამი სიმღერიდან ერთ-ერთი სწორედ ის შეირჩა, რომელიც ახალგაზრდა შემსრულებელს თავად ძალიან უნდოდა. Პირველი ტურის სიმღერა დამემტკიცეს ის, რაც მე მინდოდა, რომ მემღერა. Ანუ ეს ისეთ სიმღერასაც აი ყველაფერი ჩანს ჩემი, თუნდაც ხმის დიაპაზონი ჩანს ძალიან მაგრად, არტისტულობა, მოძრაობა, ცეკვა, აი ყველაფერი ერთად არის ამ სიმღერაში და აი მიხარია, რომ პირველ ტურში ესეთი სიმღერით და აი ესეთი სახით გამიცნობს იქაური მაყურებელი. Ნუცა მამულიჩასთან და ლელასთან ერთად იურმალაში მალე გაემგზავრება. Თუმცა მანამდე აღელვებულმა ისიც მოახერხა, რომ მამულიჩას ფიზიკურად გაუსწორდა. Ეს რა თქმა უნდა ხუმრობით. პროდიუსერი და მომღერალი ხშირად დაჭერობანასაც კი თამაშობენ. ეხო თქვა რომ დამაზიანე. Არა გასრობანას კიბეებზე და დავეცი ბოლოში. ცოტა მიჭირს ტყივა მაგრამ მე შეუთახრი თავიდან, მე არ შემეჯიბრო თქოდა, არა უნდა შეგეჯიბრო და მოხდა ესეთ შედეგი მივიღეთ, ჩემი ბრალი არ არის ამიტომაც. ხუმრობა იქით იყოს და ნუცა გამარჯვების ერთ-ერთი რეალური კანდიდატია. 17 წლის მომღერალი იურმალას ისტორიაში თუ არა, ჩვენგან ნამდვილად ყველაზე პატარა წარმომადგენელია, რომელსაც უკვე საკმაოდ წარმატებული მუსიკალური კარიერა და კარგი საფუძველი აქვს. პროდიუსერებზე რომ აღარაფერი ვთქვათ. ძალიან მიხარია, რომ ესენი მომყვებიან მამულიჩა და ლელა და დედაჩემიც, იმიტომ რომ დედაჩემი ძალიან ესე რომ ვთქვათ, ძლიერი ძალა არის ჩემთვის იქ და ეს იქნება, ესე იმიტომ რომ აი დედაჩემი რომ დაჯდება და დამიწყებს ლაპარაკს ხომ ეს მაწყნარებს და ესე რომ ვთქვათ, თერაპიაა ჩემთვის და ძალიან მიხარია და ბედნიერი ვარ, რომ დედაჩემიც წამომყვება იქ. რაც ეხება ხშირად განხილვად თემას, მიუხედავად იმისა, რომ ლელა წურწუმია არჩევანში იშვიათად ცდება, ამჯერად ნუცას იმიჯზე კონკურსის დიზაინერები ისრუნებენ. მე ამ შემთხვევაში იქ არავინ არაფერს არ მეკითხება. ლელას უნდოდა რომ თვითონ გაეკეთებინა ჩემი ჩაცმის, ესე ვთქვათ, ჩემი დიზაინერი და ყველაფერი საერთოდ, მაგრამ იქ აღმოჩნდა ისე რომ იქ თვითონ გაცმევენ, თავიანთი დიზაინერები ყავთ და თვითონ გიკერავენ იმიჯსაც, სტილსაც, ყველაფერს თვითონ გიქმნიან იქ და ესე ვთქვათ, მეც მიხარია, იმიტომ რომ ჩემი დიზაინერი მე ვინც ჩამაცმევს, ეს დიზაინერი იყო ჯამალას დიზაინერი, ვინც მოიგო უკრაინის სახელის წარსგა ის ჯურმალაზე და მოიგო მან და ძალიან მაგრადეც, აი განსხვავებული სტილი ჰქონდა, იმიჯი, რაც მე ძალიან მომწონს და მინდა რომ მეც იქ განსხვავებული იმიჯი მქონდეს. საქართველოს წარმომადგენელი პროდიუსერებთან ერთად იურმალაში 12 რიცხვში მიემგზავრება და დარწმუნებულები ვართ, რომ წელს პროექტს თვალს არაერთი ქართველი ადევნებს. მსგავსი მონდომებით და შემართებით კარგახანია იურმალაში მომღერალი აღარ გაგუშვია და იმედია, რომ მისი დაბრუნებაც შესაბამისი აღნიშვნის საგანი გახდება.